წარმატებული მწვრთნელების გადაყენება მოიტანა ზუსტად ეს შედეგი და აქედან გამომდინარე ვისი ბრალიულობაც გამოიკვეთა იმ ბრალიულობაზე ფიქრობენ რომ პრეზიდენტი უნდა გადავიდო მეც ფიქრობ რომ პრეზიდენტმა არასწორი გადაწყვეტილება მიიღო იმით რომ მან გადააყენა წარმატებული მწვრთნელები და მოიყვანა თავისი მეგობრები როდესაც ხდება ასეთი კაზუსი წარმატებული მწვრთნელების გადაყენება და არის მისი შემოქმედი პრეზიდენტი მის უნდა გადადგეს. Thank you.